26 მაისს ვაკის პარკში ომის ვეტერანები შეიკრიბებიან. ამ აქციის ორგანიზატორი გია ყარყარაშვილია. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ამბობს, რომ ეს არ იქნება პროტესტი, ეს იქნება უბრალოდ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლაში დაღუპული ადამიანების გახსენება. ომის ვეტერანები საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ვაკის პარკში 26 მაისს დღის 12 საათზე აღნიშნავენ. ომის ვეტერანებმა და თანამოაზრეებმა გადავწყვიტეთ შევეკრიბოთ 26 მაისს ვაკის პარკში დღის 12 საათიდან და ერთად აღვნიშნოთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. შევეკრიბოთ, რათა ერთად გავიხსენოთ სამშობლოს თავისუფლებას შეწირულ გმირთა სახელები და ვადიდოთ მათი სულები. ცოცხლებს მადლობა გადაუხადოთ გაწეული ღვაწლისათვის. ჩვენ მიმართეთ, რა თქმა უნდა, ვეტერანებს, ჩვენ თანამებრძოლებს და რა თქმა უნდა იმ ადამიანებს, რომლებიც ალბათ მომავალში მე ვფიქრობ დიდი სურვილი და ხალისით შემოუერთდებიან აი ამ მოძრაობას, რომელიც ახლა იწყება, მაგრამ ასევე ჩვენ მიმართეთ საერთოდ ქართულ საზოგადოებას განურჩევლად პარტიული კუთვნილებისა